შენი დონის არ შეხვდე, ბოქსი, ჭიდაობა, ჯიუ-ჯიტსუ, შენ ყველაფერი იგებ და ის აი შემართება და ის დუხი რომ მაგი ფეხებზე კიდია რა, მაგის ჩემპიონობა და რაღაცა ეგ არის, ეგეც უმთავრესია. ერთი ჩვეულებრივი ჯგუფი. კი, ერთ ჩვეულებრივი ადამიანია ხორცი და წვრილი. ყველაზე მთავარი რა არის, ხო იცი? ჯგუფზე რომ მივიღოთ ხოლმე ჩემთვის ყველაზე მთავარი არის რომ არ მინდა ხო იცი, რომ აი ის ფიქრები მქონდეს ჩემ თავში, რომ უფრო მეტი გაგაკეთება შემიძლია არ გავაკეთე. ხო იცი, ეგ არ შეგერას. ხო იცი, მაგიტომ რაც არ უნდა მოხდეს ჯგუფზე, ხო იცი, შვიდად და წყნარად დავიწყებ მაგამის, იმიტომ რომ მეც ევინება რომ გავაკეთე ის რაც ჩემს თავში. ბოლომდე ჩადე ხო იცი, და არ არის ჩვენთვის ისეთი რაღაცა ცხოვრებაში, რაც დაგემართოს, რაც არ უნდა ცუდი იყოს, რომ კარგად არ დაგემართოს, ისე ხო იცი, ყველაფერს თავისი მიმართულება აქვს ცხოვრებაში და მაგის ძაღლს, ხო იცი, მე მთავარია ჩემი ასი დროით ჩავდე და ის მეცოდინება ჩემ თავში ყოველთვის, რომ გავაკეთე რაც შემეცო, ხო იცი, შეგერაცო. მაქსიმუმი ჩავდე და მაგიტომაც დარწმუნებული ვარ, რომ გამარჯვებული გამოვალ მაგ ოქტოგონიდან შემოქმედებაში. დღეს ეგ წავიდეთ ზუსტად ტვიტერზე რა, შენ რაც გეწერა რა. ჩვენ მას სენდატას ბიჭებმაც გადაიტანეს, ხო ქართულად ქონდათ გადათავი, მიტად ეგ სიტყვი. აი ეგ რომ მე ნუ ჩავდე ჩემი შრომაო და აი იმით ქეთმაღლობით არ ვამბობ, უბრალოდ ვიცი რომ შრომა დამეფასდებაო და ვიცი რომ ძლელი ვარ რა. შენი ტვიტერიდან ვარ. მეორე ამ პარტნიორობას ეძახის, ხო იცი? ხო, არა. ერთმანეთს ვეძახი. ეგ არის განსხვავება. წამს. აბა რა ძმა შრომობ მაგისტვის და წვალო და საათ ნახევარი ვარჯიშობ და ძმას არინდობ მაგისტვის მაგისტ და უფრო ძმას ცემ ხოლმე.